Ierusalimis medicinis centris გასაუმჯობესებელი თერაპიული კურსის შესახებ უნდა ვნახოთ ახლა სიუჟეტი, სადაც ნახავთ ქართველი ბავშვების კურნალობის მეთოდოლოგიას, რომლებიც იყვნენ ჩასული იერუსალიმში და იმ ახალ და თანამედროვე ტექნოლოგიების შესახებ გავიგებთ, რომელიც დანერგილია ამ კლინიკაში. Ierusalimis ebrauli medicinis centrs Pierre Davids msoplios svadasva kveqnidan uamravi adamiani stumrobs, mat choris arian kartvelebits. Amboben rom es unikaluri terapeuli jarmtelobis gasaumjobesebeli, saganmanatleblo da ganmavitarebeli kompleksia, romelsats tavisi efektorobita da miqzeuli shedegebit analogi ar gaachnia. Centris specialistebi mushaoben mozardebtan, romeltats aghenishnebat cerebraluri dambla, autizmi, mozdraobisa da kuntebis tonusis darghveva, hidro da mikrocephalia, metqvelebis ganvitarebis shepherkheba da sva. Rogavi gero ce mșu sconda gone brivda pise ori da covneba, vezepti rami alternativa, gamego rami ahali, iknebda, tahmare bude ce mșu. Pipova birda vidis centri, ertfiani kursi gaviar, tadre dadi ode barbat, eha dadis srulat gastorebuli. Ce mișuili verma gebinebda raunda, drezdre obit rame tunda, titit mana hepsro esunda, tait hot kma mome, medzahis dedast, amovida zahlian zahlian bevrib gerebi, amovida nati lobri, ragat sitwebit, motorika aruvargota, eharat gmertis halobit, motorika kaumjobe sebulia. Როგორც პიერ დავიდის ცენტრში ამბობენ, მათი მთავარი მიზანი არა მხოლოდ ორგანული პრობლემების სწორი დიაგნოსტიკა და ეფექტური მკურნალობა, არამედ პირველ რიგში ბავშვთა განვითარება და მათი ნიჭის თუ შესაძლებლობების გამოვლენაც. თერაპიის თითო კურსი ერთი თვის განმავლობაში გრძელდება, ის მოიცავს დიაგნოსტიკას ტრადიციული მედიცინის მიდგომებზე დაფუძნებულ და ასევე თანამედროვე დიაგნოსტიკურ მეთოდებს. გარდა ამისა, ბავშვებს უტარდებათ არტ და მუსიკოთერაპიები, ეუფლებიან საბრძოლო ხელოვნებას, გადიან ოჯახურ თერაპიებსაც. Ჩვენ მთელი ოჯახი გავდიოდით მკურნალობის კურსს. გვიტარდებოდა ნემსით ჩხვლეტის პროცედურები. გვიკეთებდნენ მასაჟებს, იყენებდნენ ქიროპრაქტიკის მრავალფეროვან სამკურნალო მეთოდს, სადაც ძირითადად ხელები გამოიყენება. ჩვენ იქვე შევნიშნეთ ცვლილებები. ჩვენმა შვილმა დაიწყო ოჯახის წევრების შემჩნევა და მათთან კომუნიკაცია. ამასთან გაუქრა უამრავი შიშიც. Ania ერთადერთი მშობელი არ არის, რომელმაც განვითარების წინსვლა ებრაულ მედიცინის ცენტრშივე აღმოაჩინა. მსგავსი გამოცდილება აქვს ამჯერად პიერ დევიდში მყოფ ელენესაც. Ეს არის მეშვიდე დღე, რაც დავდივარ თერაპიებზე. თვალის კონტაქტი გვაქვს უკეთესი, ვიდრე იყო, ფაქტიურად არც იყო. Ჩემი შვილი არის 2 წლის და 10 თვის, ჯერ აუტიზმის დიაგნოზი არ აქვს. ფიქრობ, რომ ეს რასაც ახლა ვაკეთებთ, მოგცემის იმის საშუალებას, რომ ეს დიაგნოზი აღერიდოთ თავი. Terapiis kursta raodenoba damokidebulia baushta ganvitarebis mdgomareobaze. Centrshi momushave adamianebis tkmit miqtsauli shedegebis stabiluria da ganitsdis progress. Ჩემ შვილს 2 წლის ასაკში დაუდგინდა აუტისტური სპექტრის აშლილობის მკვეთრი გამოხატული ნიშნები და შემდეგ 3 წლის ასაკში დაგვიდასტურდა ეს. ახლა ხანს დავასრულეთ ეს კურსი. ბავშვი არის 8 წლის, რაც უფრო პატარა ასაკში ხდება ამ თერაპიული კურსის გავლა, მით უფრო მეტი და სწრაფად არის შედეგები, თუმცა ჩვენც გვაქვს ის შედეგები, რომ ბავშვი უმცირდა ჰიპერაქტიურობა და ასევე მოუწესებდა ძილი. Ebrauli medicinis centri Pierre Davidi Ierusalimში მდებარეობს. Აქ კომფორტულ გარემოსთან ერთად ჩამოსულ სტუმრებს უმაღლესი სტანდარტებით აღჭურვილი სივრცეც ხვდებათ. Სპეციალისტები კი ყოველთვის მზად არიან დაეხმარონ რთული დიაგნოზის მქონე ადამიანებს სირთულეებთან გამკლავებაში.